ტვირთვა. დავიწყოთ სქვატებით. გავშალოთ ფეხები მხრების სიგანეზე. ხელებს ვამოძრავებთ წინ უკან, რაც მთავარია ბეჭებში უნდა გავიხსნათ, ფეხები მხრების სიგანეზე, მუხლები არ შედის შიგნით, მუხლებიც გადის გარეთ მხრების სიგანეზე. ყველაფერს ვიმეორებთ 10 ჯერ. დავიწყოთ. 1 2 სქვატებს, ოღონდ ვამატებთ გვერდზე აქნევას, ერთი და მეორე ფეხით. გავხსენით მხრები და წავიდეთ შესუნთქვა, ზემოთ ამოსუნთქვა. შესუნთქვა, ამოსუნთქვა. კიდე შესუნთქვა, ამოსუნთქვა, ხელები შეგვიძლია დავამატოთ 1 2. შეგვიძლია გავაკეთოთ ხელებთან ერთად 3 4. პულსი აჩქარდა. შეძადეთ, რომ ისევ ისუნთქოთ ღრმად, თანაბრად და შესუნთქვა, ამოსუნთქვა 10. იგრძენით თქვენც ალბათ პულსი აჩქარდა. შეძადეთ, რომ ისევ ისუნთქოთ ღრმად, თანაბრად და გადავდივართ მესამე ვარჯიშზე. ცოტა უფრო გავართულოთ ახლა. მუშაობს მთლიანად ქვედა ფეხი სრულად, გავაკეთებთ ცერცზე აწევას. საპირისპირო იდაყვი ამოდის საპირისპირო მუხლთან და შეეცადეთ აქ, რომ ყველაზე რთული რაც არის და მთავარი ამ დროს ქვედა მუხლი იყოს გამართული. ნაბიჯი უკან და დავიწყებთ იდაყვის და საპირისპირო მუხლის შეერთებას. მოვემზადოთ.